არის გაკეთილი. რას აკეთებ? გახსენეთ ეს კარი და გამოვიდეს ვინმე და შეგხვდეს. არავინ არ აპირებს აქ შემოვარდნას, დაპყრობას, ან რამის ჩამცხრევას, რა გაცინებთ? კარი გახსენით და პასუხისმგებელი მირი შეგხვდეს. თვითონაც არის კაცი კაცი, რა იღებს ხეფას? შეხედეთ, ამ აქციების შედეგად თავფირი რო დაამტვრიეს, სად არის ალექსანდრე ჯიშირაშვილი? ცხვირპირი. გაასახიჩეს ადამიანებს ტრავმები მიაყენეს. ასეთი ჟურნალისტები დგანან ახლა საგამოძიებო სამსახურის კართან და შიგნით დაცვით რო გაქვთ გაზეწკილი და გაჭემილი. ჩვენიე ჟურნალისტები ვართ, ვინ ვართ ჩვენ? სჯავდებულები ვართ დამნაშავეები თუ ვინ? გამოვიდეს და შეგხვდეს. ვის ემალება, რას ემალება?